მწვერე ვარ, ანუ კანი მძვრება შეხედეთ. აქ კიდე არ ვიცი რაღაცა ისეთი ფილტრი კი არა კანს ეს ანუ მიწმინდავს რაღაცა მადავს თორე ანუ საშინლად წითელი დამწვარი ვარ. საშინლად. და თვალები სახედასიებული მაქვს, ზურგის ტანი მაქვს საშინლად დამწვარი და დღეს მოგეხსენებათ ალბათ უკვე რომ აუზზე აღარ უნდა გავიდე, თორე ანუ გუშინ ისეთი საშინელი დამწვრობა მივიღე. რომ ანუ ეხლა მე რო კიდე აუზზე გავიდე, თან დიდად ცოტა ღრუბლიანი მინდია. უარესად დავიჭები და მოვკვდები და ანუ ამიტომ აღარ გავდივარ დღეს მე მგონი. ნიკა ოთახში არის ემზადება და ჩამოვა. მე მღვიძავს რამდენი საათია და ნიკამ წეღან გაიღვიძა. 20 წუთში იწყება ის რა ქვია ლანჩი და 20 წუთში ჩამოვა. ხვალ მოვდივართ. მადლობა დიდი. მზისგან დამცავი აუცილებელია ბავშვებმა აწეულით მადლობა. ანუ ეს რა ქვია მზისგან დამცავი წავიღე, ოღონდ ეს SPF თუ რაც ქვია 20-იანი და ეგ ყოფილა თურმე ძალიან დაბალი და ანუ დამავიწყდა, დავიკიდე მეთქი თან 50-ზე მაღლა უნდა იყოს, რომ ანუ მართლა ხო ხვდებით, კარგად დაგიცვას, მაგრამ ავდექი და წავიღე 20-იანი. თან მეთქი ამინდებიც რომ ნახე ChatGPT-საც ვკითხე, იყო ანუ რაღაცა 20 გრადუსი და მეთქი საზეგრავო ამინდები არ არის და არ დაგჭირდება მეთქი და დავიკიდე. ხო და ისე დავიწვით, ნიკაც ისეთი დამწვარია მეც. ისეთი მზე იყო, ზაფხული მე მიქარავს. მადლობა. გიждდება ესეთი ბუნებრივი რომ ულამაზესი სიხარვა, მე ძალიან დიდი მადლობა. მე თუ ეხა ამ ხუთში და ისე გიჟვით აწოლ თმებში, რომელიც არც დამივარცხნია და მაკიაჟი არ მისვია თუ ულამაზი ვარ. ძალიან დიდი მადლობა, უბრალოდ ისე მტკივა. ისე მტკივა ყველაფერი, რომ არაფერს თავი არ მაქვს. ტუში გისვია ეხლა თუ, ანუ აქეთ არა, გუშინდელი წასმული ტუში აქეთ მისვია. ეს არის ჩემი წამწამი. წამწამების დაგრძელება რომ მოვხსენი, ხალხო უკვე ერთი თვე არის თითქმის აღარ ვიგრძელებ, ნელ-ნელა დაიწყო ჩემმა წამწამმა ზრდა და უკეთესი ფორმაც მიიღო. სულ 2-3 თვე უნდა რომ მთლიანად შეიცვალოს წამწამი და მთლიანად გაიზარდოს და ძალიან მაინტერესებს 2-3 თვეში, ანუ ძალიან გრძელი მქონდა ხოლმე რომ ვიტუშავდი უგრძელესი წამწამები ვაფშე რას დავიწყე დაგრძელება და რას გავიფუჭე არ ვიცი. თმა რატო შეიჭერიო? დაგრძელება მოიხსენი და შევიჭერი მერე, იმიტომ რომ აუზებზე და რაღაც კაფსულებით შაზერალი ვერ ვივლიდი. კი, დაიჯერე ულამაზესი გამომადლობა დიდი. მოხვედი? ხო. იგი გაცე და ჩართალა რაღაცა. ხო? რა ხდება? კაი, მოიცა. ახლა გავუცი შევიწყე. მეგობრებო, ცოტა ხანში შემოვალ, ისევ დაგიბრუნდებით. რაღაცა უნდა გავარკვიოთ სასტუმროში და.